ქრისტიანობის დღესასწაული მოციქულებმა დააწესეს ხოლო მეოთხე საუკუნეში, როცა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგია გახდა, უკვე მსოფლიო ეკლესიამაც. Როცა ქრისტიანობის დრო მოახლოვდა, მაშინ რომის კეისარმა, რომელსაც მაშინ ებრაელები ემორჩილებოდნენ, ბრძანება გამოსცა, რომ ყველა მისი ქვეშევრდომი წასულიყო იმ ადგილს, საიდანაც შთამომავლობით იყვნენ. იოსები და მარიამი ამ მიზეზის გამო ბეთლემში წავიდნენ. Როცა იქ მივიდნენ, სადგომი ვერ იშოვეს, რადგან ბევრი ხალხი შეკრებილიყო. Ამიტომ ისინი ქალაქგარეთ გავიდნენ და ერთ გამოქვაბულ კლდეში დაბინავდნენ, რომელიც მწყემსებს ეკუთვნოდათ. Მწყემსები ამ დღეს მინდურად იყვნენ. Იმავე ღამით გამოქვაბულში დაიბადა მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. ღვთისმშობელმა გაახვია იგი და ბაგაში მიაწვინა, რადგან სხვა ადგილი არ ჰქონდა. Როცა იესო ქრისტე დაიბადა, ზეციდან მწყემსებს ანგელოზების გალობა მოესმათ და შეშინდნენ. Მაგრამ მათ ერთი ანგელოზი გამოეცხადათ და ახარათ მაცხოვრის დაბადება. ისინი მაშინვე წავიდნენ, გამოქვაბულში ნახეს ქრისტე ბაგაში მწოლიარე და თაყვანისცეს მას.